დეკემბერს აღენიშნება უნარშეზღუდულ ბავშვთა საერთაშორისო დაცვის დღე. დღეს 21-ე სკოლის, საჯარო სკოლის მოსწავლეები თვითმართველობა მოვიდა, მოულოცეს ბავშვებს დღევანდელი დღე, ერთობლივი ღონისძიება ჩატარდა და ასე მე მინდა მივლოცო ყველა ჩემს ბავშვს, ყველას ქალაქში, მთელ ქვეყანაზე, უსურვო ჯანმრთელობა, ატანა და გამძლეობა. ღმერთის ფარველი ასთავარი. დღეს ვესტუმრით 21-ე სკოლის წინ არსებულ უნარშეზღუდულთა სახლს და ისე იგი ჩვენ ვცდილობდით, ნუ შევეცადეთ ყოველ შემთხვევაში, რომ გამოგვეხოთ ჩვენი დიდი სიყვარული მათ მიმართ და ნუ როგორც შევძელით, რა ვიცი. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას როგორც ჩვენთვის, ისევე ამ ბავშვებისთვის. ჩვენც იმიტომ რომ ვისწავლოთ ადამიანის გვერდზე დგომა, ესეთ ჩვენ არ უნდა გავრიყოთ ესეთი ადამიანების საზოგადოებიდან და ძალიან დიდი სიყვარული მაქვს მათ მიმართ და რა ვიცი, სრულფასოვან წევრებად თვლი ჩემი საზოგადოებას. ჩვენი ბავშვებისთვის თუნდა ცოტაოდენი მაინც გასთობა და სიხარული არის ძალიან დიდი რამე. იმიტომ რომ არ ვიცი, ენით ვერ გამოხარდა, იმიტომ რადგანაც მე თვითონ უნაშეზღუდული შვილი მყავ და ძალიან კარგად მესმის და ძალიან კარგად ვიცი ჩვენი ბავშვების სიხარული, რაც არის, რომელიც თვითოული ვიც მოდის და ვიც მოგზანდებიან ჩვენთან ბავშვებთან, ძალიან დიდი სიხარულით ხვდებიან.